მცირეხნიანი პაუზის შემდეგ გიბრუნდებით და წარმოგიდგენთ ძალიან საინტერესო უძრავ ქონებას აბაშიძის ქუჩაზე. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ვაკეში, სადაც დილა ფინჯანის სურნელოვანი ყავით იწყება და ქალაქის ფუსფუსიც თქვენს გარშემო. დღეს წარმოგიდგენთ სამსაძინებლიან ბინას, რომელიც გამოირჩევა სილამაზით და რაც მთავარია ტექნიკური დეტალებით. წამოდით, გამომყევით და ერთად დავათვალიეროთ. პირველ რიგში წავიდეთ და ვნახოთ მისაღები ოთახი. ეს არის მისაღები ოთახი, სადაც ხარისხზე ნამდვილად არის ნაზრუნი და აქ არის ყველაფერი ხეში გაკეთებული, არის პარკეტი, ჭერი საკმაოდ მაღალია და თქვენ შეგიძლიათ კომფორტულად დაისვენოთ ამ ტერიტორიაზე. თუმცა ეს ყველაფერი არ არის მისაღები, მეორე მისაღებს უერთდება, რომელიც გადის აივანზე, აივანი ეზოს მხრიდან არის, სიმშვიდე და სიწყნარეა, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ქალაქის ცენტრში იმყოფებით, აქ შეგიძლიათ თქვენს მეგობრებთან ერთად წყნარად მყუდროდ მოთავსდეთ და წავიდეთ ვნახოთ იზოლირებული სამზარეულო, რომელიც სამზარეულო ჩაშენებულია, გამოყენებულია უმაღლესი ხარისხის სანტექნიკა, გროჰეს სანტექნიკაზე მაქვს საუბარი. აქვე გვაქვს ტექნიკური ოთახი, რომელიც შეგიძლიათ სათავსოდ გამოიყენოთ. ამ ყველაფრის ნახვის შემდეგ წავიდეთ ვნახოთ პირველი საძინებელი. საძინებელი საკმაოდ დიდი ზომისაა, მასში ავეჯის ხარისხზე კვლავ ვაკეთებთ აქცენტს. ამ ოთახის აივანი უკვე აბაშიძის ქუჩაზე გადის. წავიდეთ დანარჩენი ორი საძინებელი ვნახოთ, რომელიც, როგორც გითხარით, შემოსასვლელშივე არის გადანაწილებული. ეს არის ერთ-ერთი საძინებელი, რომელიც განსაკუთრებულად ბავშვებისთვის არის გათვლილი და მისი დიზაინიც ამას ცხადყოფს. მასაც აქვს ფანჯარა. ეს მესამე საძინებელი, რომელიც ეხლა საძინებლად არ გამოიყენება, თუმცა თქვენ შეგიძლიათ კაბინეტის სახით დატოვოთ, შეგიძლიათ საძინებლად გამოიყენოთ და ესეც გადის აივანზე, რა თქმა უნდა. ბინაში ორი სრელი წერტილია, სადაც გამოყენებულია გროჰეს სანტექნიკური მასალები. ბოლოს გეტყვით, რომ ბინა მდებარეობს ვაკეში, აბაშიძის ქუჩაზე და მისი საერთო ფართი შეადგენს 140 კვადრატულ მეტრს. ბინა მოიცავს სამ საძინებელს, ორ მისაღებს, იზოლირებულ სამზარეულოსა და ორ სველ წერტილს. ბინა გამჭოლია და ორივე მხარეს აქვს აივანი. ეზო დაცულია შლაგბაუმით, რითაც მარტივად გვარდება პარკირების საკითხი. თუ დაინტერესდით აღნიშნული ქონებით, დაგვიკავშირდით 568 07 08 08.